გამარჯობა მეგობრებო, დღეს მინდა გაგიზიაროთ კანადაში არსებული საწვავის ფასები. აგერ ხედავთ, რეგულარის ფასი არის $1.50. ხო, კიდე ერთი რამ რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, აქ არ არიან ჩამსხმელები და მე მგონი ამერიკაშიც ესეა და ნუ კანადაშიც ხო ესეა და ესეა. არის სრულიად self-service, ანუ თვითმომსახურება. შედიხარ, თანხას იხდი, შენ თვითონ მერე აღებ ბანკს, ირჩევ საწვავს, რა ტიპის საწვავი გინდა და შენ თვითონ ყველაფერს აკეთებ შენ თვითონ. ყველაფერი self-service-ია გადასული ამ კანადაში. ესე როგორც გითხარით, თანხა გადახდილია. ვირჩევთ ჩვენ საწვავს, ამ შემთხვევაში მინდა აი ეს 80 ეს ოქტაგონობაა ბენზინის და წავიდა. ეხა რამდენი 50 დოლარად რო შევადაროთ ქართულ ფასებს, 50 დოლარად მოდით ვნახოთ რამდენი რა რაოდენობის საწვავი მომევა. აი ეს არის საბოლოო შედეგი 50 დოლარად ვიყიდე 33 ლიტრი საწვავი. ეს იგივეა რაც საქართველოში 50 ლარად 33 ლიტრი მოგივიდეს, იმიტომ რომ აქ შემოსავალი თავიდან ბოლომდე დოლარებშია. ანუ კარგი იქნებოდა, რომ საქართველოშიც ბენზინის ფასი იყოს ლარ ნახევარი. ვიმეორებ, ლარ ნახევარი და არა დოლარ ნახევარი, იმიტომ რომ ეს 50 დოლარი საქართველოში იქნებოდა 50 ლარი.